მოგესალმებით, დიდი სიყვარულით, როგორ ხართ? მოგიკითხავთ ყველას. მოდი ვნახოთ მომდევნო კვირის პროგნოზი, რა სიახლეები გელოდებათ. ჩვენ ვნახოთ ახლა რა ენერგიებში ხართ თქვენ, უფრო რომ მიხვდეთ, თქვენთვის არის თუ არა ეს გაშლა. რა ენერგიებში იქნებით მომდევნო ერთი კვირის განმავლობაში. მოდი ვკითხოთ კარიერა, სწავლა, სამსახური, ვისაც რა გაქვთ, ბიზნესი, როგორ განვითარდება მომდევნო ერთი კვირის განმავლობაში. რა სიახლეები გექნებით. ფინანსებზე რომ ვკითხავ. აი, გადმახტა, ის არ უნდა მოსვლა. კაი ეს იყოს. როგორ იქნება თქვენი ფინანსური შემოსავალი მომდევნო ერთი კვირის განმავლობაში, თქვენი ფინანსები. როგორ იქნება და თქვენი პირადი ურთიერთობა. ეს ახლა ვკითხოთ. როგორ იქნება თქვენი პირადი ურთიერთობა, როგორ განვითარდება მომდევნო ერთი კვირის განმავლობაში. ენერგიებში ხართ ახლა თქვენ. რა ენერგიებში ხართ ახლა თქვენ? თქვენ შესაძლებელია ახლა იყოთ ესეთ ენერგიებში, ზოგიერთის ცხოვრებაში შესაძლებელია რაღაც მკვეთრი ცვლილებები მოხდა. რაღაც ახალი ამბავი გაიგეთ, ან რაღაც ინფორმაცია გაიგეთ ისეთი, რაც თქვენთვის მნიშვნელოვანი იყო. და რამაც თქვენი ცხოვრება აი თითქოს შეცვალა კიდევაც რა. რაც ისეთი რაღაც, რაც თქვენთვის მნიშვნელოვანი იყო, თითქოს იცოდით კიდევაც, მაგრამ რაღაცნაირად რომ გაიგეთ, აი თითქოს როგორი რაღაც მოხდა კიდე იცით, ზოგიერთთან რა თქმა უნდა ყველასთან ერთნაირად არ რეზონირდება, მაგრამ ვისაც არის ეს ენერგიები და ინფორმაცია აუცილებლად მიხვდება. ანუ თქვენს ცხოვრებაში შესაძლებელია მოხდა ისეთი გარდამტეხი პერიოდი, რასაც აი როგორ თქვა იცით, აი თითქოს რაღაცები დაინგრა, მაგრამ რაღაცები არ გამოვიდა ისე და დაინგრა, იმიტომ რომ ახალი აშენდეს, განახლება მოხდეს და თავიდან დაიწყოს ყველაფერი, აი თითქოს როგორ იცი, აი შესაძლებელია ამ ცვლილებებმა თქვენში ფინანსური ნაკადიც უნდა გახსნას. ზოგიერთთან შესაძლებელია იყოს ესეთ ენერგიებში იყოთ, რომ ანუ ფიქრობდეთ ახალი შემოსავლის წყაროზე, მაგრამ გეშინოდეთ იმის, რომ ანუ ეს ცვლილება რამდენად კარგი იქნება თქვენთვის და რამდენად მოგიტანთ ფინანსურ შემოსავალს. აი თუ ეს ეხება პირად ურთიერთობას, აი თითქოს რაღაცნაირად თქვენგან დამოუკიდებლად, თქვენგან დამალულად, აი თითქოს რაღაცნაირად აი გინდათ, რომ რაღაცები შეიცვალოს თქვენს ცხოვრებაში. აი რაღაც ახალი გინდათ, ზოგიერთ შესაძლებელია გინდათ ახალი ურთიერთობა, რადგან შესაძლებელია ძველმა ურთიერთობამ ძალიან თქვენი შეხედულებები ძალიან დაანგრია. აი ის რასაც თქვენ ფიქრობდით, ისე რო არ გამოვიდა, ანუ თქვენი შეხედულებები შეცვალა რა, მინდა გითხრათ. და ზოგიერთი შესაძლებელია იყოს ესეთ ენერგიებში, რომ რაღაც ახალი სწავლა გინდოდეთ, შესაძლებელია ზოგიერთ ტაროს შესწავლაც კი გინდოდეთ. აი რაღაც ეზოთერიკული, აი რაღაც ის რაც სამყაროს უკავშირდება, ის რაც თითქოს ამოუცნობია სხვებისთვის, აი გინდათ ესეთი ცოდნის მიღება. თითქოს თქვენში რომ მოხდეს განახლება, ცვლილებები და ფინანსური შემოსავალიც რომ გაიზარდოს. ენერგიებში იქნებით შემდეგი ერთი კვირის განმავლობაში. ძალიან კარგი. როგორ ენერგიებში იქნებით, ანუ კმაყოფილად იგრძნობთ თავს, აი თითქოს თქვენს ცხოვრებაში მოვა ისეთი სიყვარული, აი რომელიც როგორ თქვა იცი, უანგარო სიყვარული, აი რომელიც არ არის დაფუძნებული რაღაცეებზე და გულწრფელია და უანგაროა, აი თითქოს თქვენ ამას დიდი
ხანია ელოდებოდით, რომ თქვენს ცხოვრებაში ასეთი სიყვარული შემოვიდო და შეხვდებით თქვენ ისეთ ადამიანს, რომელიც უანგაროდ შეგიყვარებთ და ისიც მიგიღებთ, როგორიც ხართ. აი თითქოს როგორ იცი, გაუცებულიც კი დარჩებით ღმერთო ჩემო, არც კი მეგონა თუ ესეთი სიყვარული არსებობდა, აი რატომღაც ეს სიტყვები მომდის ამ არკანებიდან და ეს შეგრძნება. ზოგიერთი შესაძლებელია იყოს ესეთ ენერგიებში, რომ გადაწყვიტოს, მიიღოს გადაწყვეტილება ახალი ცოდნის მიღებაზე, ახალი სწავლის დაწყებაზე, ზოგიერთმა შესაძლებელია მასწავლებელიც კი ნახეთ უკვე და გადაწყვეტილი გაქვთ თქვენი გეგმების განხორციელება. აი რაც თქვენ ისეთ წარმატებას მოგიტანთ სამომავლოდ, რომ ანუ ეს არ არის უფრო ერთ კვირაზე, აი რატომღაც ისე აჩვენებს, რომ უფრო გრძელვადიანი პერსპექტივაა თქვენთვის. ანუ სამომავლოდ ეს გადაწყვეტილება ძალიან დიდხანს გაგყვებთ და კმაყოფილი იქნებით. ვიცით როგორ გითხრათ, ანუ თასების ტუზია და თასების არა უკაცრავად, კვერთხების ტუზი და თასების ტუზი. აი თითქოს ღმერთს მადლობას გადაუხდით იმ საჩუქრისთვის, რასაც მიიღებთ. მოდი ვნახოთ ახლა. რა ხდება? თქვენ შესაძლებელია ელოდებოდეთ თქვენს ფინანსურ შემოსავალს, რომელიც ძალიან ბევრი შრომით, რომლისთვისაც ძალიან ბევრი იმუშავეთ და ეხლა ელოდებით როდის მიიღებთ. ზოგიერთი შესაძლებელია იყოს ესეთ ენერგიებში, რომ რაღაც იდეები გაქვთ, რაღაც გეგმები გაქვთ, რომელიც თქვენ დასახეთ, ანუ თქვენი ბიზნესისთვის, თქვენი გეგმისთვის, აი ახალი სამსახურისთვის, გინდათ რაღაც კიდევ უფრო მეტი გააკეთოთ, რომ უფრო მეტი ფინანსური შემოსავალი მიიღოთ. ზოგიერთი შესაძლებელია ახალგაზრდაზე გინდათ წახვიდეთ, ახალი ანუ თქვენი იდეები გინდათ რომ განახორციელოთ. ნახოთ. თქვენ შესაძლებელია ანუ თქვენი ფინანსური მდგომარეობა შემდეგი კვირის განმავლობაში იყოს ესეთი. ზოგიერთთან შესაძლებელია იყოს ესე, რომ თქვენი ადამიანი დაგეხმაროთ ფინანსურად, რაც თქვენ ძალიან გაგეხარდებათ. ზოგიერთი მიიღებთ იმ ფინანსურ შემოსავალს, ხელფასს, რომელსაც თქვენ ელოდებოდით და ნამდვილად დაიმსახურეთ. გახარებულად და კმაყოფილად იგრძნობთ თავს, აი თითქოს იმაზე მეცაც კი მიიღებთ, ვიდრე თქვენ ელოდებოდით. აი რაღაცნაირად ემოციურად შევსილი, კმაყოფილი და ბედნიერი იქნებით. ზოგიერთთან შესაძლებელია იყოს ასე, რომ ანუ იმ გზაზე, რაზეც თქვენ მიდიხართ და ახალი დაწყებული საქმე გაქვთ, ნებისმიერი რამე, რაც არ უნდა იყოს ეს, თქვენ სწორ გზაზე მიდიხართ, სწორი მიმართულებით მიდიხართ, აი რაც თქვენ ემოციურადაც კარგად გაგრძნობინებთ თავს და ფინანსურ შემოსავალსაც მოგიტანთ. აი ის საქმე, რასაც თქვენ სიყვარულით აკეთებთ, ანუ თქვათ იცით როგორ გითხრათ, არ გიზარებათ იმ სამუშაოს შესრულება, რასაც თქვენ აკეთებთ, ან თუნდაც ხალხს ემსახურებოდეთ და ნებისმიერი სამსახური რაც არ უნდა იყოს, საიდანაც თქვენი ფინანსური შემოსავალი მოდის, აი თითქოს თუ ახალი წყარო იქნება და ახალ თანხებს მიიღებთ, ეს იმაზე მეტად გაგეხარდებათ, ვიდრე თქვენ გგონიათ. აი თითქოს ყველაზე კარგი შეგრძნება არის, ფინანსები რომ მოდის იმ საქმიდან, რომელიც თქვენ ძალიან გიყვართ და მთელი გულით და სიყვარულით აკეთებთ. მოდი ნახოთ პირად ურთიერთობაში რა გეელოდებათ. პირად ურთიერთობაში რა გეელოდებათ. თქვენ შესაძლებელია შეხვდეთ ადამიანს, რომელსაც თანაც გქონდოთ ცოტა გაურკვეველი სიტუაცია და არ იცოდით თქვენი შეხვედრა ისევ შედგებოდა თუ არა. თქვენ შეხვდებით ერთმანეთს და დაილაპარაკებთ თქვენს პრობლემებზე, თქვენ სიტუაციაზე, განიხილავთ და გაანალიზებთ ყველაფერს და შეიძლება ადამიანმა ისიც კი გითხრათ, რომ მოდი ყველაფერი თავიდან დავიწყოთ. სამომავლოდ აი თითქოს ამ ადამიანს არ უნდა თქვენი დაკარგვა, რაღაცნაირად უნდა რომ დაგელაპარაკოთ და თავისი სიმართლე
თქვენ გითხრათ, მაგრამ თქვენ რაღაცნაირად გაბუტული ხართ მასზე და აი თითქოს მისი მოსმენაც კი არ გინდათ, მაგრამ სინამდვილეში თქვენ ძალიან გიყვართ ეს ადამიანი და თითქოს ელოდებით კიდევაც, რომ რამე გააკეთოს თქვენი გულისთვის. კიდევ რა ელოდებათ? ზოგიერთთან შესაძლებელია იყოს ასე, რომ თქვენი ურთიერთობა, რაც თქვენ გქონდათ, აი რაღაცნაირად ფიქრობდით იმას, რომ თქვენი ურთიერთობა დაინგრა. თითქოს ძლივს ააშენეთ, ყველაფერი გააკეთეთ მის შესანარჩუნებლად, მაგრამ აი რაღაცნაირად თითქოს ისეთი აღარ არის, როგორიც მანამდე იყო. და რაც თითქოს დასანგრევია და გასაშვებია, მიიღებთ გადაწყვეტილებას, რომ გაუშვათ ეს ადამიანი თქვენი ცხოვრებიდან და ზოგიერთთან პირიქით თქვენ ამ დანგრეული ურთიერთობიდან, ან გულისხმობ კამაც და გაუგებრობას, თავიდან ააშენებთ, აი თითქოს თქვენ გაქვთ არჩევანის საშუალება, ისევ დაბრუნდეთ ამ ადამიანთან ძველში, თუ დატოვოთ ძველში ის ყველაფერი, რაც თქვენ აღარ გჭირდებათ და რაც თქვენ განერვიულებდათ. მაგრამ საბოლოოდ ზოგიერთთან მაინც ასე იქნება, უმრავლეს შემთხვევაში, რომ თქვენ მიიღებთ გადაწყვეტილებას, კიდევ ბევრს დაფიქრდებით, აი თითქოს როგორი ზოგიერთ შესაძლებელია ამ ადამიანთან გატარებული დროც კი ახსენდებოდეს, აი რა გითხრათ, როგორ აი რაღაცნაირად აი ფილმის კადრებივით, აი თითქოს გახსენდებათ გონებაში ეს ადამიანი სულ. და უმრავლეს შემთხვევაში აქ ასე ჩანს, რომ 19 მზის არკანია და თან ცხენი ძალიან ის არის თითქმის ყველა დასტაში მოქმედების, წინშლის, წარმატების და ვითხოვთ იმას, რომ თქვენი ადამიანი აუცილებლად დაბრუნდება თქვენთან, რაც თქვენ ძალიან გაგიხარდება და იმ პრობლემებს, რაც თქვენ შორის იყო, მოაგვარებთ და ყველაფერი კარგად იქნება. თქვენ ძალიან გიყვართ ეს ადამიანი და თქვენ ძალიან გიყვართ ეს ადამიანი. აი იმდენი ძალიან გიყვართ, რომ აი თითქოს რომ მიდის ეს ადამიანი, თქვენს სულში რაღაცნაირად სიცარიელე რჩება. ამ ადამიანს კიდე იცით როგორ შეგრძნება, უნდა რომ თქვენ უთხრათ, რომ დარჩი, არ წახვიდე, რაღაცნაირად უნდათ რომ მოაბრუნო, მაგრამ თქვენ რატომღაც არაფერს არ აკეთებთ და მისგან ელოდებით ქმედებას და სინამდვილეში ამ ადამიანს სჭირდება და უნდა რომ თქვენ უთხრათ, რომ არ წავიდეს და თქვენთან დარჩეს. ზოგიერთთან შესაძლებელია იყოს ასე, რომ ან უმრავლეს შემთხვევაში ვიტყვი, რომ თქვენი ადამიანი აუცილებლად მოვა თქვენთან, აი რაც თქვენ ძალიან გაგიხარდებათ, ვერ ვიტყვი აქ, რომ ძალიან მკვეთრი ცვლილებები იქნება და ეს ადამიანი რადიკალურად შეცვლილი იქნება. ასე არა, ასე ნამდვილად არ ჩანს, უბრალოდ პირიქით შესაძლებელი იყოს, ანუ ისევ შეიძლება იყოს ეს ურთიერთობა და ეს სიტუაცია ისევ ბავშვური პოზიციით, ადამიანს არ შეუძლია შემოგთავაზოს უფრო მეტი სერიოზული ურთიერთობა და იმაზე მეტი, ვიდრე აქამდე გაძლევდათ. აი რაღაცნაირად მაინც ესე რა კიდე და ზოგიერთ შემთხვევაში პირიქით. ადამიანი სამართლიან და კანონიერ ურთიერთობას შემოგთავაზებთ. სიყვარულს რომ ნამდვილად შემოგთავაზებთ, ეს კი. რასაც მე თქვენ მთელი გულით გისურვებთ.